გამარჯობა, ჩვენი ონლაინ ლექცია მალე დაიწყება, ხოთ დაგველოდოთ. Hello everyone, welcome to the online lecture series hosted by Embassy of Japan. This is already our fourth lecture on Japanese theme held by our embassy this year in this format. Today, I have the honor to introduce Ms. Tatia Memarnishvili, Japanese language lecturer of Tbilisi State University, who will talk about the history of Japanese literature and its contemporary works. So thank you very much, Tatia-sensei. We call her in Japanese Tatia-sensei. She belongs to the new generation of Japanologists in Georgia. She has graduated from the Faculty of Japanese Culture and Language of Tbilisi Institute of Asia and Africa in 2007, and was selected as outstanding student Japanese language by Japan Foundation to study in Osaka, Japan. And ever since 2009, she has been teaching at TSU and deepening her research on Japanese medieval literature, including the 11th century masterpiece, The Tale of Genji. Tatia Sensei has made a great contribution to the introduction of Japanese modern literature to Georgians for her excellent translation of such work as Mishima Yukio's Confession of a Mask and Yoko Ogawa's The Housekeeper and the Professor. It is remarkable that the level of Japanese studies in Georgia has developed. And now we can see those translations made from the original Japanese language, not from the other language. I'm very much looking forward to her next translation of my favorite novel, Makioka Sisters by Kanizaki Junisha. I heard it's coming up quite soon, early next year. I sense the strong growing interest in Japanese language and culture in Georgia as I travel many parts of your country and meet with local people expressing their interest. Indeed, her two translations are already both out of print, which is a clear indication of this strong interest. Our embassy has been supporting the development of Georgia's Japanese studies, and we're trying to connect the individuals through of both countries through culture and educational exchanges. I believe that this kind of connectivity will serve a strong foundation of our solid and trustworthy relationship. Next year, we will be celebrating our 30th anniversary of diplomatic relationship. And we will be holding various cultural events to commemorate this milestone. And I know that you are very much interested in all of them, so we will keep you updated. In closing, I'd like to thank Japan Foundation for its generous support to Tatia Sensei's two translations and to the development of Japanese studies in this country. I hope that today's lecture will open the door for you to discover the world of Japanese history and literature, and hope you will have the chance to enjoy reading the works of our prominent authors. Thank you very much. Lili Madura, domo arigatou gozaimasu.
Some
საუკუნეზე, რაც გავლენა ჰქონია ჰეიანი. ჰეიანი 1915 საუკუნის ბოლოში იწყება და მეორეთებული კავშირის სიმშვიდის და სიწყნარის ჰარმონიის ეპოქა და ეს ეპოქა მართლაც გამოირჩეოდა იმით, რომ ბრატებს ჰქონდა ნომინალურობა, რაც მას აძლევდა უფრო მეტ თავისუფალ დროს იმისათვის, რომ უფრო მეტად კულტურაზე ყოფილიყვნენ ორიენტირებული მისი გარშემოყოფები, სასახლე, იმპერატორის კარი, გახდა მოწვეულებების, მიმდევრის და ხელოვნების სხვადასხვა სფეროების განვითარების ადგილი. და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჰეიანი იმით, რომ ამ დროს განთავისუფლდა იაპონია ჩინური გავლენისგან და გალათვით ყოფად იყო იაპონური სახელმწიფო ალან პელოპერმა. თუკი გამოდის ისტორიკოსის მემარეული პროგრამის იაპონური კინომე ხარჩა და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი უკავშირდება აი იმ სახეცვლილებას, რომელიც ჰეიანის ეპოქაში განიცადა აი ამ პროგრამმა. და ჰეიანის ეპოქა არის განსხვავებული გამორჩეული იმით, რომ ამ დროს შეიქმნა იაპონური დამწერლობა ხანა, ჰირაგანა კატაკანას ელემენტები, რომელიც თითქოს ცდილობდა იყო ჩინური სამეცნიერო გამოყოფის და გამოცალკევების და თავდაპირველად ეს კანა ითვლებოდა რაღაც ხალების გასაკეთებლად. იმდენად მარტივად იქცენებოდა ჩინური შედარებით, რომ მამაკაცებისთვის რაღაც სასაცილებლის იყო, რომ მხოლოდ ასე ეწერათ. მაგრამ ეს ჭირდებოდა იმისთვის, რომ ხალებთან სასაუბრო მოქმედებდა, თუმცა არ იყო ისე, რომ შეფოთრებით გაგრძელებული და ეს წერილობით მიმართავდნენ სასაუბრო განაცხადებული ლექსები, ასე თქვა, ეხმეთა მიწარმოებოდა კანათი. და აი ესეც დროს ჩნდებიან სექრეტარები, გამიდიან ასე თქვა, მთავარ როლში, რომლებიც იყვნენ თავიანთი ქალბატონების შუამავლები, მამაკაცებთან, მათთან აძლევდნენ ლექსებს, ისინი ფილად პასუხს წერდნენ, ისინი წერდნენ. და ესეც სექრეტარი იყო მაგალითად სეიშონაგონი და ასე შემდეგ, რომლებიც შემდეგ დატოვეს ეს ლიტერატურული მემკვიდრეობა. ანუ ქალებმა დაიწყეს კანათი, ან ფილად კანათი წერა, თავიანთი გმირების ჩაწერა, გმირების ჩაწერა ლექსების. და ხოლმე და ამ მათი აი ესეთი მასალით ვიგებთ, თუ როგორ იყო მაშინ სამყარო ცხოვრება და რას აკეთებდნენ იმდროს. ჰეიანი ახლანდელი პოეტი არის, დედაქალაქი ბერლინის თეატრში მოხვედრიდან და იმ შეიცვალა ასეთ ეპოქაზე სახელი. და აი ამ ჰეიანის ეპოქის გმირგვინი და ლიტერატურული ძიგლი მთავარი არის მოსეთი შეკრების მიერ ქალის ეპოქის მოგაწერილი გენჯინიკა კატარი, რომელიც ითარგმნება როგორც თქმულება უფრო გენჯიზე. ეს არის ინტერიერი სიტყვის მიმდინარე ლიტერატურის ერთ-ერთი გვერდი ციშვილის ჰიკარუ გენჯის შესახებ, მისი ცხოვრების შესახებ რომანი და გაარკვევით 1001 წელი ითვლება, რომ არის მისი დაწერის თარიღი, თუმცა განსხვავებები არის მეცნიერები და უფრო ყველაზე ძველი და ისეთი ხელნაწერი ამის მეკენდილი მოგატარის არის მეთხუთმეტე საუკუნის ბოლოს შემორჩენილი. და მუნასეკი შიკიბუ იყო ქალი მწერალი, რომელმაც შეძლო და პირველმა დაწერა მსოფლიოში პირველი რომანი, რომელმაც ითვლება ეს მეკენდილი მოგატარი, რადგან მას აქვს ისეთი სტრუქტურული ფაბულა, ერთი გმირი ყავს და მისი ამ გმირის გარშემო ხდება და ვითარდება ყველა მოვლენა. და ეს რომანი დაახლოებით 1100-იანი და ყავს 400-მდე პერსონაჟი, ამ საკმაოდ რთული არის და თან მისი ჟანრიც ესე გეთქმულია, რომელიც ისმა ხალხსა ბუდისტური კანის იდეას პროპაგანდირებს მოსახლეობაში ბუან რაც უბრალოდ სასიყვარულო რომანია, მაგრამ ეს ძირითადად თემა არის ჰეიანის ეპოქის ქალი და მამაკაცი ეპოქა და მათი სასიყვარულო ურთიერთობები, საკმაოდ საინტერესო რომანი არის, არის ნათარგმნი ქართულადაც, რუსულიანის გავლით, ინგლისურადაც გამოსახულია და ასე ვთქვათ, გადიდა რომანი ლიტერატურის კანონით და აი ამ გუნდიდან რომ დაიწყოთ. და აი ამ პერიოდში, როდესაც იწერება და ბევრი ძვიხის ჟანრი ჩამოყალიბდა, ეს არის ესეები, ჩანაწერები, რომელიც ყველაზე კარგი მაგალითია ჩანაწერების არის სეიშონაგონის სასტუმროს ჩანაწერები მაკურამას ხელში, რაც არის
all of the card view and the Ikete ba Japonia. Ikete ba
ხდებოდა არ ჩაინაცვლებ ბუდიზმის შინდოიზმი და სხვა ქვეყნების მაგალითი, როდესაც ქრისტიანობა მისიონერებმა ქრისტიანობის ხადაგება დაიწყეს, შემდეგ კი ყველა კოლონიზაცია მოახდინეს ამ ქვეყნების და აი ამ საკითხის წინაშე მიმართულებდნენ საერთო გაფრთხილების ქრისტიანობის გავრცელება და ქვეყანა ჩაპეტეს უცხოელებისთვის. და ეს ერთი პატარა კონფლიქტი დეჯიმა, სადაც ვოლონტიერებს შეეძლოთ საქართველოს მედიების გაჩერება და იმ კუნძულის დაკავშირება საქმეებს და აი ამ პერიოდში მხოლოდ კოლონიზატორებთან ვაჭრობდნენ ამ მასშტაბებით. იარაღები და ფერმერები ხარდათქონდ და კოლონიელები აქედან ეწოდებოდნენ მხატვრობის და სხვა ძვირფას და ეგზოტიკურ ნივთებს ევროპისთვის. და ამ ჩაკეტილ იაპონიაში, როდესაც არანაირი გავლენა უცხო კულტურას, უცხო ენას არ ახდენს იაპონიაზე, ხალხში გაჩნდა რაღაცა ვიწყობები კულტურის ისეთი განვითარება გაქრება. წარმოიშვა თეატრები, განვითარდეს თავისებური ხატვების ჟანრი უკიდოე, რომელიც არის ფეიზე გრავიურები, ლექსები ფარიკიან დავახსენე თავისებურად და ასე ვთქვათ ისეთი ლიტერატურა, რომელიც შეიძლება ყოფილიყო ცოტა უფრო მდარე, იმისათვის გამო, რომ ნაჭრებისთვის, აუზმებისთვის და სხვა უბრალო ხალხისთვის და მათთვის განკუთვნილი იყო. აი ისეთი არის იხარა საიკაკო, წერალი, რომელიც გამოირჩევა ნოველების მის თავისებური სტილით, წერს კომიკურ, ცოტა ისეთ იუმორისტულ ნოველებს, რომელიც ძალიან ცოცხალს ასევე შეიძლება ითქვას, რომ ინტერესები აქვს ნოველების კითხვისას, საუკუნეების მანძილი იკარგება და თანამედროვე დროზე შეიძლება და ასე ვთქვათ გეოგრაფიული შეჩერება მიმოშორებს და ნებისმიერ ქვეყანაზე გამოიტანა იმდენ ადამიანურ ხმობებზე და ცოცხალ ურთიერთობებზე წერს. იქან საიდაკო საშუალოს მიუმსოფლიონის დროს აღწარმული იყო მისი ერეტიკული შინაარსის შემცველი ისტორიების და მოვლენების გამო. ასევე აღსანიშნავია იმ პერიოდის დრამატული პიესების მწერალი ჩიკა მაქსიმიძეანი, რომლის ცნობილი პიესები იქნებოდა თეატრებში მაშინ და დღემდე იქნება მაგალითად ორმაგთ ჩიკოლოგიის შეხვედრებს შორის ეს საყოველი თემა იყო და საქმეებს აუცილებლად ჩიტანებსებს და ჰაიკუ, რომელიც განვითარდა ტანკადან სეიანის ეპოქაში ჩამოყალიბებული ეს ლექსის განსაკუთრებული ფორმა ვაკონურად, რაც შეიძლება მოკლედ გადმოსცე საქმეები. აქ არის მნიშვნელოვანი, აქ არის მარცვლების აეროდა მნიშვნელოვანი, თანკას მარცვლების აეროდა იყო ხუთი და შემდეგ შვიდი შვიდი და ჰაიკუს შემთხვევაში ეს ხუთი შვიდი ხუთი დარჩა ყოველი პირველი ნაწილი, ასე ვთქვათ. მანამდე კი ეპოქიდან სხვადასხვა განვითარება ლექსის ხანდახან იყო, როდესაც ერთმანეთს ეგრებოდა და არსებობდა ლექსიანეთი პოლიტიკის საკითხებში აგრძელებდნენ და ეს დააყოფით მეჩნობის მოთხოვნების საუკუნეში თავის წერილს მიაღწია ჰაიკუს ოსტატობამ, ასე ვთქვათ, და მისი გამორჩეული პროტოგრაფია მაცობაშო იესაბისონი ქობალაშვილისთან მოწოდებაში ალბათ უფრო მეტად არის კონტექსტი, რომ ეს ფიქსები ისე გამოჩნდეს და ახლახანდელი პროგრამა. და მოწოდებაში მოწოდება თავისი ნიშა დაიკავა ახალგაზრდებში განსაკუთრებული ახალგაზრდები ხალხი არის მისი ჩვენები, რომელიც სადამე ხალხი ოღონდ მე არ დაფარული. შაუკოპის ქარმა ფუჩეზე შემოგვიდა ნახვამი სიტყვა. მონოლოგი და სულის სამში აქტობაზე. ესე და შეიძლება მოკლედ მომხდეს ნახსენები ხალხი შეიძლება შეიძლება საკუთარ ბუნებასთან კავშირში, სეზონთან კავშირში და ზოგადად იაპონური ლიტერატურაში ალბათ გამორჩეული არის ის, რომ ყველგან გვხვდება, ყველგან ჩანს აუცილებლად სეზონი და ის პერიოდი, რა პერიოდშიც ის მხოლოდ ადამიანზე არ არის, არის ადამიანის და ბუნების ჰარმონია, ხოლო ცხოვრებაზე ერთმანეთისგან განსხვავებით არ არსებობს იაპონური ლიტერატურაში. სტუმრო მასეთი პატარა ხაიკუ მომიწყოს, იმიტომ რომ აუცილებლად ბუნება და ადამიანი ერთად არიან.
არაფერი აკეთებდა ადამიანის ყოველდღიურ ისეთ მის სეზონთან კავშირში არ იყოს. Და ესეთი მიწოცხალი განვითარების კულტურული ქალაქო ცხოვრების ცოცხალი განვითარების დასასრულს ფეოდალური იაპონია საქართველოს საკონტროლო საქმეში ჩება და ამ პერიოდში იწყება მეიჯის რევოლუცია 1868 წელს და იწყება მეიჯის ეპოქა სადაც იწყება სერიოზული ცვლილებები ქვეყანაის ნებან შემოდის დიდი რაოდენობის განსაზღვრული ცოდნა აგროვილი რაც ამ საუკუნეების განმავლობაში დასავლეთმა პერიოდები გაიარა თუმცა იაპონიას ეს უწევს არამედ გაეწიოს რამდენიმე ათწლეულში ას ასწრები ამას პაულოს რაც გამოწოვა და ესეთი არის ძალიან პროგოქალია მეიჯის ეპოქა ცოტა კარგავ მიმართულებას ორიენტაციას იღებს მკვეთრად დასავლეთის კენგეს მაგრამ შემდეგ თუმცა ეს ყოველთვის დახარგვა შეიძლება და რაღაცნაირად უკანასკნელის კონტექსტია იაპონიის მონდებიან და რაღაც ბალანსის მოძებნას ცდილობენ იმის შორის რომ ძალიან არ დაიჭარა ციკლი თაცაკე თავისი საფოქოს ძალები იყვნენ ეს ჩემი ზედი და მეიჯის ეპოქა არ არის განმეჩეული ლიტერატურის შედეგად მეიჯის ეპოქაში მნიშვნელოვანი იყო ხალხის მოთხოვნა იყოს და თვითწინაზე რაც გასაგებია არა შეგვიძლია ქვეყნის გარე იმ პერიოდში ითარგმნებოდა უფრო მეტად ისეთი ციგნები დასახმარებელი ფაქტად ცოდნასაც ადამიანს ყოფა როგორ იყო საზოგადოებრივი ცხოვრება სხვა ქვეყნებში როგორ იყო სახელმწიფო ორგანიზაცია საერთოდ გასწავლდნენ როგორ ხალხი ცხოვრობდა ქვეყნის გარე და აი ამიტომ უფრო ამაზე იყო ნახული დასმული და ფუკდაოდი შეიძლება ერთი там я даже стала гаукнуть на статус там какие подвижки вот проводили планы сарсудать там полностью заводить статолога и собрать новых ханаши чаршанасуда и там дроидика на этом апреле и посадочная сажонка махан спортери майнс гадангодис тасуда и да дадга японец вот столов гарантарების гизас да ай амдрус чмебден зустат церкви санторсе აპყრობენ ხალხს ნახსენები ბიზნესზე და პოლიტიკის პრობლემებს. ნამდვილ ორიგინალურ იაპონურ ფილოსოფიას ის არა წინამორბედის განვითარებას ფაქტად ეკონომიკის ეპოქაში არამედ სულ უფრო გამართული ფილოსოფიის პროცესი კიდევ მისი თეორიის ეპოქიდან გამოდის ფესვებს და საფარეს. და პოლიტიკის პოლიტიკა და ასე შემდეგ გამოდიან ძალიან ასეთი ადამიანები და ესეთი იყო ნაციონალისტი რომელიც ეკონომიკის საყალიბი წერალია რომელიც ნოველების და ისეთ ნატურალისტური ლიტერატურაში ნაკეთში საკალიბი დაიწყოს ეს შემდეგ უკვე ნოველების პროგრამაზე გადავიდა და ნაციონალისტი თქვა პაპალოს პროცესის სულიერ მამად რომ მისგან აიღო იზი ის და ნაციონალისტი გამოჩეული არის ფოთქაში და ხალხი კონსტიტუციური არის პრობლემები გახდა ვოჩანი რაც შეიძლება თქვას და კოკორო რომელიც სუბსაქციონს პროფესიას კონტროლ ფაქტორია და და მისი საინტერესო არის მისი გამოყენება თუნდაც ამ ეპოქაზე რაღაცა წარმოიდგა რომ იგი ეპოქაში იყო და აქსესიტი მოწყობების კრედიტი სადაც რამდენიმე ამის საწეს და ერთ-ერთი გამიერი ზუსტად როდესაც გენზია რომელიც არის ამისტალი ხაიდის და იმ გენიდან ვერ ხვდება რა თქმა უნდა ამის
Thank you.
მის ლაურეატია და თავადაც საკონტექსტი ჭარბი ცხოვრება ჰქონდა იმ ძალიან პატარა დაავადებით და ის და მისი და შორის სხვადასხვა ოჯახებში ისდებოდნენ მაგრამ მალევე გარდაიცვალა შემდეგ ის მეგობრებს გარდაიცვალა საკონტექსტი ის ასაკში მისმას ისდებოდა და ფაქტობრივად მხოლოდ მარტო მედიცინა არის გადარჩენა და გზის განყოლა სწავლობს ისტორიის უნივერსიტეტში და იყო გამორჩეული სულის პატრონი ალბათ ჩემს სახელს ორია ხალობატა ესპერტი და მისი ეს მოცეკვავი ძუდან არის ყველაზე ცნობილი ერთ-ერთი პირველი ვითაც სახელი გაიყვა ნოველა და შემდეგ უკვე აღიარება მოიპოვა კონსეპტების და არ დაუჩერებია წერტილებს და თუმცა უნივერსიტეტში ომის პერიოდი იყო ისეთი პერიოდი როდესაც ყველა მწერალი თავს იყარებდა რამეს ბიჭების გამოქმედებისგან და თან იყო ძალიან კაცი ცენტრი ანუ რაღაცას იცოდნენ კონკრეტულად აი ეს იმპერატორის გამიძებაზე ყოფილიყო გამოწადილე და ასე შემდეგ ანუ ეს მოთხოვნები წესი თქმა უნდა და ამიტომ ისინი საერთოდ არ ეწერა და ეს მოგვიანებით ხარეს ვიკი გაწერა გარკვეულ ნაწილში, მაგრამ არ გამოიქვეყნა მასში და პირველ გამოკითხვა 1957 წელს გამოს არ მოხდა სამეცნიერო მოვლენა, მაშინ კლასიკად იქცა ციგნი და შემდეგ მოყვა გამოჩენილი არქეოლოგიური პროფესიონალური ციგნი და აქ მოხდით ის ნაწარმოები, რომელიც ახსენებს ნაწილს ისეთ გადაიცა ასე თქვა მიდოს ისტორია. და ეს იყო 1970 წელს. და მისი სიტყვის ცნობილი არის ნიკოლის კლასიკი, ნიკოლის კლასიკი, ეს ეს წარმოქმნა იაპონური რამაზი და ნიკოლის სიტყვა სიტყვა და იაპონური რამაზი. მოდა და 60 ანუ კიდევ სხვა ციგნებიც არის ახსენებული არის ის სიტყვაში ცოტათი გააკეთა კიდევაც მომენტში და მომდევნო ფაქტორებს შეიძლება
კალბატაზე ვთქვა, რომ მეშვიდე იაპონიელთა ორი ძალიან იყო. იბრძვის დრომდე ატომური მომენტის წინააღმდეგ, ფენის გამოყენების წინააღმდეგ და პირუტის მნიშვნელობა საკუთარი გამოყენებული ერთ-ერთი პირველი წარმოდგენა მისი და საინტერესო არის იმით, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს უკვე ეს სოფლიში ეს მიქმედება და აქ ერთი მომენტი მომწონს ძალიან მოცხობაში, როდესაც დამთავრდა ომი და ინტერნეტებს უსმენენ რამდენიში სოფლის მოსახლეობა შეკრებილი კაპიტულაციის შესახებ აცხადებს იმპერატორი და უდასუფლეს სიტყვა ერთ-ერთი მეზობელი მიდაზე ეს უკვეც სიტყვას მეორებს ამ იმპერატორის სიტყვას რომ ხმას ეწყინდა და რა მხოლოდ შოპიას ბავშვებისთვის საცილებელიც აღმოჩინება იმპერატორი არის ჩვეულებრივი ადამიანი ისეთი რომ ხელიც ისეთი რომ მის მეზობელსაც კი შეუძლია ხმა მიდაზეს და ისე ოპერატორს როგორც იმპერატორმა და დიდი დარტყმა არის და ეს მართლად იყო ფსიქოლოგიური განადგურება იაპონელებისთვის კაპიტულაციან პერიოდში და საერთოდ ოე ისედა როგორც სოფლში სადაც მისი მშობლები იყვნენ ქალების ფილოსოფიას ყველამ ხმელებს ახალგაზრდა მშობლებს და რომანისტები ეს მოხდნენ და ოე სუჯეტი იყო პირველი რომელიც დაწყობა სოფლის საერთოდ და სხვა მოწავიდა სოფლის გარდა საკავებული და ტოკიოში ჩამოვიდა ოიდან და იყო მედიასთან ისე მასწავლი რომ დემოკრატია არის ადამიანის უმთავრესი პრინციპი ფასეულობა და იმპერატორი არ ყვარდა მას გამო ეს ის ცნობილი იყო მაშინ იმპერატორის კონტროლის ორგანოს მენეჯერები უარი განაცხადა რადგან ის არ აღიარა და უზენაესობა იმპერატორის და მისგან არანაირი კრიზი არ შეხვდა და შემდეგ ყოველ ცხოვრებაში ერთი ბევრი ისინიც მოგზაურობის მეთოდით შეიძლება მაგერი იყოს თავი ჩანაწერები გამოქვეყნებული და ეს პირადი განცდილება ეხება მის დაოჯახებას დევისაც გაუჩნდა შვილი, რომელსაც ჰქონდა ბევრი ფიზიკური პრობლემა. ნეპოდემიდა, უჭირდა მას სხვა ჰქონდა და აუტისტური სპექტრული საშუალება და ასე შემდეგ ბევრი პრობლემები ჰქონდა, რის გამოც უთხოვს, რომ ვერ დაგარჩებაო. მაგრამ ის რომ სიცოცხლე არ დამდგინე და გაზარდეს ეს ჰიკალია მის შვილს, რომელიც გახდა კომპოზიტორი და 90-იანი წლებში მას გამოსცა ფასილის შექმნის მუსიკის რამდენიმე ბაზანები. და ეს იყო მისთვის დიდი შვება და გამარჯობა ოისთვის და ეს აღმოჩნდა